დღეს რა ვიცი 20 აპრილი არის და გულწრფელად გეუბნებით დაზაფხული და შეწუხებულია მთელი საქართველო დარწმუნებული ვარ ყოველ შემთხვევაში გუშინ ძალიან ბევრი ვიარე ველოსიპედით სხვათა შორის აი რაღაცა გუგუნი არის ყველგან იმიტომ რომ მილიონიანი ქალაქი ჩაკეტილია სახლებში არიან გამოწყეულები და ბევრი ვიფიქრე ესეთ გულწრფელად გეუბნებით და ძალიან მაინტერესებდა სწორედ ბიზნესის შუაგულში ყოფი ადამიანების ხედვა და აღქმა რეალობისა და მით უმეტესად განმიტკიცდა აგერ დღეს იმან რა ქვია ეკონომიკის სამინისტრომ გამოაცხადა რომ ესე იგი ეროვნულ ბანკსა და სააგენტო აწარმოებს საქართველოს გუნდთან ერთად მუშაობს სპეციალურ კვლევაზე რომ უახლოეს პერიოდში გამოიყოს ის დარგები და საწარმოები რომლებიც პერსპექტიული იმპორტის ჩანაცვლების თვალსაზრისით ესე იგი წარმოადგენენ. ნუ მართა გაუგეცებული ვარ დღეს სხვა შორის თუ არ ვსწრები რომელი მე მგონი რუსთავში იჯდა ისა რა ქვია ნინო ზამბახიძე და იბზარებდა რომ 2 წლის წინ 18 წელსაო გამოაცხადა მთავრობამ რომ პრიორიტეტი არისო სოფლის მეურნეობა და რაღა კვლევაა საჭირო. აი მართა გაუგეცებული ვარ ესეთ კონცეფციას დაახეთქებს მთავრობა და 2 წელი გავიდა და ეხლა იწყებენ ამაზე ფიქს. აი რბილად რო თქვა გაუგონა რაღაცაა ჩემს და მინდა გითხრათ რომ საქართველოს დისტრიბუტორთა და დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ბატონი ივა ჭყონია გახლავთ ჩვენი სტუმარი და ივა ბატონო წარმოებასა და მოხმარებას შორის ყველაზე ისეთი მგრძნობიარე სეგმენტი ჩვენი ესე თქვა ბიზნესზე გახლავთ სწორედ დისტრიბუცია და აი დისტრიბუტორი უფრო კარგად და ნათლად ხედავს მე მგონი ვიდრე მთელი სამინისტრო და მთავრობების სად არის ჩავარდნა სადაა პრობლემა და მოდით ერთად გავიაროთ ეს აი მე გისმენთ ხოლმე და აი აშკარად გულიგტკივად ჩვენს ქვეყანაზე და აშკარად განიცდით იმას რომ რაღაცეები ფერხდება საქართველოში და მადლობა რომ გვესტუმრეთ უბრალოდ ცნობისათვის მინდა გითხრათ ხალხო რომ აგერ ესეც საინტერესო ინფორმაცია ბრაზილიის პრეზიდენტი ბოლსონარო ესე ვთქვა კარანტინის დასრულების მოთხოვნით ქვეყნის დედაქალაქში შეკრებილ დემონსტრანტებს შეუერთდა და ძალიან ბევრ ქვეყანაში მსგავსი მოძრაობები იწყება გუშინ რუსულ არხზე უყურებდი ერთ-ერთი ქალაქის ბერმამი არ ვიციოს კარანტინებიო და უბრძანა 41000-იანი ქალაქი იყო პატარა ქალაქია და ყველა საწარმო ამუშავდესო ადრე თუ გვიან მოუწევთ ყველას ამუშავებას და ნუ ვიხვდებიან რომ რაღაც ჩიხში არიან მოხვედრილები მე პარასკევსაც გითხარით კაცო დღეში დაახლოებით 200 თვითმფრინავი ბომბავდა ლენინგრადსა და ქალაქი მუშაობდა აი რატოა ჩაგეტილი ეს მილიონიანი ქალაქი და 3 მილიონიანი რესპუბლიკა მანქანების გადაადგილებაც კი შეზღუდულია ამბობენ ხვალე გაიცნებაო და თქვენი აზრი ყოველივე ამის გარშემო ივა და მადლობა რომ გვესტუმრეთ მადლობა სრულიად საქართველოს მიულოცა აღდგომის ყინვალე დღესასწაულს და უსურვებ რომ ესეთი გამკაცრებულ პირობებში ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ყოფილიყოს ბოლო სამწუხაროდ როგორც მოგვიწია შეხვედრა და ნუ დარწმუნებული ვარ ესეც იქნება. ხა რაც შეეხება ზოგადად იმ გამკაცრებულ პირობებს და ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნებში როგორ იქცევიან და ზოგან დაშვებულია და არც კარანტინი არ არის და პირიქით მიშვებული აქვს ნუ ევროპის ქვეყნებზეც არის დიახ ევროპის ქვეყნებზეც არის სწორედ ამიტომ საუბრობ მათ შორის ევროპის ქვეყნებზეც არის საუბარი ამიტომ მე მაინც ჩემი კუთხიდან ვიტყოდი რომ მე ვარ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი სექტორალურ ასოციაციას წარმოვადგენ და ვთქვათ როგორც ასოციაციის ხელმძღვანელის მხრიდან არარელევანტური იქნება რომ ვისაუბროთ მთავრობამ უკეთესად იცის რა ნაბიჯები გადადგას თუმცა მე ანუ უბრალოდ კარანტინი იყოს თუ არ იყოს ეს ქვეყნის მთავრობის მიერ არის გადასაწყვეტი მე შემიძლია ვისაუბრო იმ პრობლემებზე რაც შეიძლება უბრალოდ მოყვეს გამკაცრებულ კარანტინს ანუ მინდა აუხსნა ყველას ვისაც არ ისმის რომ გაჩერებული ბიზნესი და მერე მისი აღდგენა რომ მოდი ხა ბიზნეს თავი დავანებოთ გაჩერდება და შემდეგ ვთქვათ დავიწყოთ ამაზე საუბარი დაახლოებით იგივე არის რომ ხელოვნურად ადამიანი მივიყვანოთ რეანიმაციამდე სასუნთქ აპარატამდე და მერე სასუნთქი აპარატს რომ მოხსნი პირდაპირ უთხრა ადამიანს რომ რეაბილიტაცია კი არ გაიარო ეხა წადი და იმუშავენ აი ერთ-ერთში ვადარებთ ეხა არავის არ ეგონოს რომ თუ ბიზნესი ეხა დროებით გაჩერდა თუნდაც ერთი თვით ან ორი თვით შემდეგ მას პრობლემა არ ექნება და ჯერ ესეთ სახელმწიფოს მხრიდან დონორობა არასწორია მე ვერასდროს ვერ მივიღებ სწორად რომ აი თუ ბიზნეს გაუჭირდა რაღაცა ჩვენ რაღაცა ფულს მივცეთ ბიზნესს არ ჭირდება შემოკარგებო ფული
ბიზნესს ჭირდება სწორი მართვა, რაც შეუძლიათ იმ კომპანიის ხელმძღვანელებს, რომლებიც აკეთებენ და სჭირდება ამ ეტაპზე დახმარება გადასახადების გადავადების კუთხით, რაც არის შემდეგში, როგორც მე ერთ-ერთმა ასოციაციამ და ჩვენ შემოგვიერთა ახლობით კიდე 4 ბიზნეს ასოციაცია, მათ შორის წარმოებლები, გადამხდელთა კავშირი, წარმოებელთა ფედერაცია და ევროპულ-ქართული ბიზნეს საბჭო, ჩვენ ყველა მივმართეთ საქართველოს მთავრობას, რომ 6 თვით მოხდეს არა გადავადება ხაზი მინდა გაუსვა, არამედ გაუქმება საშემოსავლო და საპენსიო გადასახადის აბსოლუტურად ყველა ბიზნესზე და აქ არ უნდა გამოიყოს. აქ არ უნდა გამოიყოს, რომ მოდი რადგანაც ის გაჩერებული არის ტურიზმი და ჰორეკა სეგმენტი არა და თქვენ მოდი მაინც მუშაობთ რა გენაღლებათ, ეს არასწორი არის. დღეს გადახდა, რაც 2013 წლამდე ფაქტიურად დადეკლარირების შემდეგ ხდებოდა და მე ვთვლი, რომ მავნებლობა იყო ზოგადად ამის მოხსნა და რას ემსახურებოდა, ვერ ხვდები. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გაჩერებულ ბიზნესს, რომელსაც ჩამოდის ტვირთები, უწევთ ქეში ფულის გადახდა ბიუჯეტში, რომელიც უბრალოდ უნდა დაასაწყობოს. ანუ რამდენად ძიმეა ხო წარმოგიდგენია ამიტომ შეუძლიათ იმიდან გარდა. არა, საიდან, არა, ნახეთ, არის მაგალითად რაღაც რიგი ქვეყნები, საიდანაც ჭირდება კვირები რომ ჩამოვიდეს და არავინ დაზღვეული არ იყო და როცა უკვე დაკეტეს ერთი კვირის, ორი კვირის შემდეგ უკვე შემოუვიდათ ვიღაცებს კიდე რაღაცა გზაში აქვს თქვა რომელიც კანადიდან არის ან ამერიკიდან არის და ამიტომ ეს პრობლემა არა გამოიდი ცალკე ჯარიმებია როგორი ხა ის ანუ ყოველ დღეზე ჯარიმა ცალკე უნდა გადაუხადო სატრანსპორტო კომპანიას ცალკე იქ საბაჟო ასე შემდეგ ეს წარმოუდგენელი ამიტომ ამ ეტაპზე თუ მთავრობა რაღაც კუთხით დახმარებას ფიქრობს ეს არის რაც გჭირდებათ რომ გავიგე ხა 2 მილიარდი გამოიყო 2 მილიარდი არავინ 2 მილიარდი დათვალონ მათემატიკურად რომ ამ კომპანიებმა რო არ გადაიხადონ ამ პერიოდში ბიუჯეტში რამდენის თქვა დაკომპენსირება დაჭირდა ეს რა არის იცი ბიზნეს უფრო წაადგება იმიტომ რომ ბიზნეს გაწერილი ექნება გეგმა როგორ იმუშაოს შესაბამისად მე არც თანამშრომელს არ გაუშვებს არც თქვა ხელფას არ მოუკლებს თუ შესაძლებელი იქნება და ასე შემდეგ ანუ ჯაჭვია გესმით ეს ყველაფერი როგორც თქვენ თავიდან დაიწყეთ არის ძალიან ისეთი კარგი ჯაჭვია და რგოლები ერთმანეთს რომ მიყვება რომლის გარეშეც უბრალოდ ვერ ფუნქციონირებს ბიზნესი რომელსაც მე წარმოვადგენ ეს არის წარმოება და ფერმერები იგივე დღეს ნინოც იყო ზამბახიძე რომლებიც ანუ პროდუქციაზე ერთი აწარმოებს მეორეს მოყავს შემდეგ არის დისტრიბუცია ლოჯისტიკური ცენტრები სადაც ხდება ამ პროდუქციის მიტანა შემდეგ არის სასურსათო მაღაზიები რიტეილ სექტორი ანუ ეს სამი ჯაჭვი ჩვენ ვართ ერთი და იგივე პრობლემებში. მე ვერ ვისაუბრებ მარტო რომ დისტრიბუციას აქვს პრობლემა. თუ დისტრიბუცია მაღაზიას ვერ მიაწოდა დროულად, მაღაზიაში შეექმნება პრობლემა, თუ მწარმოებელმა დროულად მუშახელი ვერ მიიყვანა და პროდუქტი ვერ შეიტანა, წარმოება შეუჩერდება, შემდეგ დისტრიბუტორს ვერ მიესწრის, შემდეგ მაღაზიას ვერ მიესწრის და ეს ჯაჭვი ირღვევა. ეს ბრუნვა თუ არ გაგრძელდა, იქ არის ფიქსირებული გადასახადები, იგივე საიჯარო თანხა ავიღოთ, იგივე თანამშრომლების ხელფასია, ეგ ელექტროენერგია თუ ასე შემდეგ, რომელსაც უბრალოდ ვერ გაუძლებს განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესი. ამიტომ მთავრობის მხრიდან თუ არ იქნა სწორი ხედვა და სწორი ჩარევა ამ კუთხით, ძალიან გაგვიჭირდება. გვესმის რომ რთული პერიოდია. კოორდინაცია აქვს თქვენთან. იცით რა, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ჰქონდა კოორდინაცია და რა თქმა უნდა, ხა მე მადლობა მინდა გადაუხადო, რომ მაგალითად სადისტრიბუციო საერთოდ მანქანების მოძრაობა რო აიკრძალა, მაშინ საკმაოდ ისეთი კაფიო განცხადებებით გამოვედი, რომ დისტრიბუცია არ აკრძალეს თქვენს, მაგრამ სადისტრიბუციო მანქანამდე, დატვირთულ მანქანამდე თუ არ მივიდა პიროვნება, საწყობი თუ არ გააღო, ოპერატორი თუ არ მივიდა, ზედნადები თუ არ გამოწეხა, კაც თუ არ გადაფრინდება და ამიტომ ოპერატიულად გადაწყდა, მე მოგვეცა იმის საშუალება, რომ თქვათ პარასკევს ყოფილიყო გადაადგილება და სამშაბათსაც ამ ორ დღეს და თხოვნა იყო რომ უბრალოდ შაბათ კვირას აღდგომაა და ორ შაბათს თქვათ პური და რძის პროდუქტები დასაშვები იყო და ხილბოსტანი, ნუ დანარჩენს არ ემუშავა და ისედაც მაინც გაჩერებული არის ამ პერიოდში და არ მუშაობდნენ, თუმცა იცი რა, ჩემდა გასაკვირად მინდა ვთქვა რომ მაინც იმდენი მანქანა დადიოდა რომ რაღაცა როდესაც რაღაც ერთი კუთხით მთავრობა გამოდის და რაღაცას თხოვს მოსახლეობას, მაინც უნდა გაითვალისწინო რა. მიუხედავად იმისა, რომ მე მქონდა გადაადგილების საშუალება, როგორც თქვენ ბრძანეთ, მეც ველოსიპედით გამოვედი და იმ დღეებში გადავადგილდებოდი, უბრალოდ დღეს მომიწია ამ წუთისთვის თქვენთან მოსვლა, ამიტომ გამოვედი მანქანით. ნამდვილად თავი შევიკავე, ნებისმიერ რაღაც პური იყო საყიდელი ასე შემდეგ, გადავადგილდებოდი ველოსიპედით. ზოგადად მოწოდება რო არის, მოსახლეობა თუ გაგებით არ მოეკიდა, მე მაინც ვფიქრობ, რომ მთავრობის ხისტი მიდგომა
გამომდინარეობს მოსახლეობის არასწორი ქმედებით და შემდეგ უკვე სამწუხაროდ ყვებით ერთ ქვაბში ეს დისტრიბუტორი იქნება, მწარმოებელი იქნება თუ ვინ იქნება და ამიტომ მინდა გთხოვოთ ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასო მოსახლეობა, როდესაც მთავრობის მხრიდან არის მოთხოვნა რომ დარჩი სახლში, ესე იგი საფრთხე არის საკმაოდ არა დარჩი სახლზე, ხო, დარჩი სახლში არის რა თქმა უნდა ეს ყველაფერი, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ მოусმინოთ, თორე ისევ საბოლოო ჯამში აისახება, მკაცრდება, ეს მკაცრი რეგულაციები შეგვეხება ჩვენ და აი რა გითხრათ, საკმაოდ დიდი შრომა, რომელიც ჩვენ ვიშრომენ და ნამდვილად ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ დისტრიბუცია და რიტეილ სექტორი არის ბრძოლის წინა ველზე. რიგითი ჯარისკაცებივით, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ არ შეგვშინებია მარნეულში სიარული, ბოლნიში სიარული, სადაც ყველაზე მეტი პრობლემა იყო, უშვებდით დისტრიბუტორებს, სადაც პროდუქციას უწყვეტად ვაწვდიდით. ანუ ეს ჯაჭვი არ გაწყვეტილა, ხვალდაზე ეს ყველაფერი რო გაგრძელდეს, პროდუქციის შემოტანა რო გაგრძელდეს მაღაზიაში მიწოდება, მოუწოდებ მოსახლეობას რომ ყურადღებით მოიქცენ და გადაადგილება მაქსიმალურად შეზღუდონ ავტომობილები თუ ეს საჭიროება არ არის. იმიტომ რომ ეზომები ზუსტად ვიცი რომ საკმაოდ გამკაცრებულია და კიდევ უფრო მეტად გამკაცდება და კიდევ უფრო მეტად შეეშლება ბიზნეს სექტორს ხელი. იმ ბიზნეს სექტორს რომელიც იხდის გადასახადებს, რომელიც მიერ გადახდილი გადასახადებითაც იხდის მთავრობა, შემდეგ პენსია, ხელფასია თუ ასე შემდეგ. ამიტომ შეიძლება შეგეკითხოთ და მე მართლა დილეტანტი ვარ ამ საკითხში და აი საშუალო დისტრიბუცია, ესე იგი წარმოებლისგან, ესე თქვა და ნუ ბოლო ინსტანცია ალბათ არის მარკეტი. აი რამდენი მანქანა დადის თბილისში? 2, 4000, 8000, სულ რამდენი? იცი რა, ეხა ესე ცოტა არასწორი იქნება რომ განსაზღვროთ, მაგრამ ნახეთ თუ წარმოებამდე დააორგანიზეს და მინდა რომ მადლობა გადაუხადო მწარმოებელ კომპანიებს, როგორიც არის თქვა Coca-Cola, Natakhtari, Sante, Wimbledon, საქართველოს თბილისის ქვეყანა ასე შემდეგ. წარმოებლებმა უკვე დააორგანიზეს, თქვა და იქირავეს M2 ტიპის და M3 ტიპის გადაადგილების საშუალება, რაც არის მიკროავტობუსები და ავტობუსები და თავიანთი თანამშრომლები საკმაოდ ორგანიზებულად გადაყავთ. მათ შორის რიგ სუპერმარკეტების ქსელსაც უკვე დალაგებული აქვთ, ვისაც ანუ რაღაც უკვე ეს თანამშრომლებისაც თანამშრომლები გადაყავთ. უკვე სუპერმარკეტ, ანუ რაზეც მაქვს საუბარი, მაგრამ ეხა ძალიან რთულია თავიდან ბოლომდე ამის ორგანიზება. ამდენი ანუ წარმოებებს ისედაც დაყავდათ და ცოტა გაუადვილდათ ეს თემა. წარმოებებისთვის, ნუ შედარებით უფრო მარტივი იყო. რიტეილ სექტორიც გადაეწყო, თუმცა ყველა ვერ გადაეწყო და ყველას გადაწყო. მე მგონი 3 დღე იყო თუ 4. ვერ ჩაეტიან, ვისაც დაწყებული არ ქონდა და ეხა ჯერ ბოლომდე ეს გარკვეული არ არის, რამდენ ხანს გაგრძელდება. ხო, ანუ საწარმოებს ადრევე ქონდათ ეს დაგეგმილი. რა თქმა უნდა, აქ განტვირთულია მოძრაობა. სადისტრიბუციო კომპანიის თანამშრომლებს ეხა ჩვენ დავარეგულირეთ შემდეგი, რომ თქვა ერთი ადამიანი, ვისაც ავტომობილი ყავს, გაუვლის 2 ადამიანს, უკან ჩაისმევს, მათ ყველა საბუთები უდევთ, რომ რეალურად სადისტრიბუციო კომპანიის თანამშრომლები არიან. გარკვეულ საათების პერიოდში გადაადგილდებიან. დიახ, ეს კოორდინაცია ქონდა სახელმწიფოსთან და ზუსტად ამაზე ვიძახი, რომ ძალიან სწრაფად მოვაგვერდეს გაგვეკეთებინა. მიდიან შემდეგ უკვე საწყობში, სადაც ხდება ჩატვირთვა და დღის განმავლობაში უკვე გადაადგილდებიან დატვირთული ავტომობილები. არა, ნამდვილად არ ქონია, ნამდვილად არ ქონია პრობლემა პარასკევიდან მოყოლებული, პირდაპირ ეთერით არ შემიძლია ნამდვილად მადლობა არ გადაუხადო საპატრულო პოლიციას, იმიტომ რომ ოპერატიულად ჩართული ვიყავ და 112-ით მუშაობდი, ფაქტურად მირეკავდნენ პრობლემა, ურეკავდი და ოპერატიულად გვარდებოდა, იმიტომ რომ ტყუილ უბრალოდ რა თქმა უნდა ადამიანს ვინც რეალურად მუშაობს, ჯარიმა არ უნდა დაეწეროს და კარგია რომ ამ კომუნიკაციაში შემოვიდნენ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს საკმარისი არ არის, ბიზნეს უფრო მეტი სიღრმისეულად უნდა ჩახედვა და პროცესებს მართვა და მხოლოდ ერთი კუთხით რო შევხედოთ რომ მოდი სტოპ კორონა, ეს არ იქნება სწორი, ამიტომ პარალელურად ბიზნესი არ უნდა გაჩერდეს და ეს ის შემთხვევა არის ბატონო დავით როცა 2 კურდღელი ერთად უნდა დავიჭიროთ. ხა რა და როგორ? ერთი კურდღლის დაჭერის გასაღები მე მაქვს, მეორე მთავრობამ უნდა მოიფიქროს, ამაში დავეხმარები. ამიტომ ფიქრობ რომ გაგრძელდება ეს კოორდინაცია, ფიქრობ რომ უფრო წარმატებულად რო გაგრძელდეს ქვეყანაში საქმიანობა და არ შეჭეხა წარმოიდგინე პროდუქციის მიწოდება რო გაჩერდეს და ჩავიდა მომხმარებელი და დახლზე რაღაც არ დახვდა ხა. მაგისთვის ძალიან ბევრი შრომა დაგჭირდა და თითოეულ იმპორტიულ კომპანიას მინდა მადლობა გადაუხადო მსხვილს თუ საშუალო ზომის ვინც აი დღედაღამე იშრომა იმისთვის რომ მარაგები სასურსათო მარაგები შეექმნათ რომ ნამდვილად ეხლა ხმამაღლა შემიძლია თქვა რომ არსად პრობლემა სურსათის კუთხით არ ყოფილა ვერავინ ვერ იტყვის გარდა იმისა რომ 1-2 დღე პანიკა როდესაც იყო ერთგვაროვანი ოღონდ ერთი ბრენდის ქვეშ არსებული თქვა ზეთი არ იყო თუ არ იყო ზეთი თქვა ოლეინა იყო ზეთი
ფინალი. ამიტომ ვერ ვიტყვით, რომ კონკრეტულად ამოწყდა და რაღაცა რომელი თქვა ზეთი არ იყო, წიწიბურა ყოველთვის იყო, უბრალოდ თუ რაღაც იყო დახლზე მიტანას კონსულტანტი ვერასწრებდა და ეს ყველაფერი პირნათლად შევასრულეთ ბატონო დავით იმ შტაბთან ერთად მუშაობის, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ლევან დავითაშვილი, სოფლის მეურნეობის კოორდინირების ქვეშ მოხვდით ჩვენი სექტორები, რიტეილ სექტორი და დისტრიბუცია და მწარმოებლები და ჩვენ მოთხოვნა ჩვენი მხრიდან რაც არის ვასრულებთ, მაგრამ ნუ ჩავარდნები არის სხვათა შორის ფინანსთა სამინისტროს მხრიდან რაღაც იყო პრობლემები საბაჟოზე, გაყვითლება, ნუ აი ხა ძალიან ბევრი ისეთი დეტალია, რომელიც უკვე მნიშვნელოვანი არის ესა და რა ნუ მნიშვნელოვანი არის რამდენი პროცენტია პრობლემური აქ 10%, 5%. ნუ ალბათ უფრო სადღაც ესე 15-20%-ის რეინჯში ვარ. ნუ ნახეთ, როცა ვსაუბრობ მე რომ ჩვენ გადაგვივადეთ, გადასახადი და გადავიხდით დადეკლარირების შემდეგ და ამ დროს, როდესაც ტვირთი შემოდის და 5 დღიანი ვადა გაქვს დღევანდელი კანონმდებლობით და ყვითელ დერეფანში ხვდება, რაც შემდეგს მოითხოვს, რომ განაბაჟო მომენტალურად და გადაიხადო იმ წუთშივე თანხა განბაჟების და გაიყვანო, ნუ ბევრს პრობლემა შეუქმნა, იმიტომ რომ ძალიან არარელევანტური იყო მთავრობის მხრიდან ერთის მხრივ რომ ერთი სამინისტრო ავალებს რომ მარაგები შეიქმნეს და გაცილებით მეტი შემოგონდათ, მეორეს მხრივ მეორე სამინისტრო იმის მაგალითად ხელი შეუწყოს პირიქით აბაჟებინებს პირდა, ამიტომ იყო ეს პრობლემები და ნუ ნელ-ნელა იქნება, ნუ რაღაცა მოგვიწია მუშაობა ძალიან ისე აქტიურად დარეკვა ეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფოს პულსი ედოს ბიზნესზე და ზუსტად ხედავდნენ რა ხდება განსაკუთრებით სექტორებში და აქ ვარ ჩემოკარგებო, მე არ ვარ სახელმწიფო მოხელე, მე წარმოვადგენ ბიზნეს გაერთიანებას, სადაც არის ათასობით ადამიანი დასაქმებული და აგრეთვე ხმამაღლა შემიძლია ვისაუბრო წარმოებლების სახელითაც, შემიძლია ვისაუბრო რიტეილ სექტორის სახელითაც, რადგანაც ჩვენ ვართ ჯაჭვი და ჩვენ ყველას ერთი პრობლემა გვაწუხებს. გაჩერებული ბიზნესი იქნება ძალიან რთული შემდეგ აღსადგენა და მით უმეტეს, როდესაც ხაზი გადის სურსაძე. როცა ხაზი გადის პირველადი მოხმარების საქონელზე, მათ შორის იგივე გულისწყრომით მინდა ვისაუბრო, სუფთა სახლის დაკეტვა არ ვიცი რა არის. ხო, რას ემსახურება, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ გამოიწვია მოსახლეობაში დისკომფორტი და გაზრდილი რიგები, ქსელური სუპერმარკეტები იქნება თუ უბნის მაღაზიები, მეტი არაფერი არ გამოუწვევია და ნუ იგივე საფრთხე არის სუფთა სახლში შეხვალ ორნაბიჯში თუ შეხვალ გუდველში. სუფთა სახლს შესვლას და გამოსვლას და ხელთათმარები. ხო, რაღაცა აგრეთვე გაურკვეველი არის, მაგალითად, ფოთში გაიხსნა ახალი საკმაოდ დიდი ჰიპერმარკეტი მემო უნივერსამი ფოთი, რომელსაც შევიდნენ დაუწერეს 15000 ლარი ჯარიმა, იმიტომ რომ პიდიდა თეფშს და ქვაბს. როდესაც პარალელურად შეგვიძლია შევიდეთ სხვა ჰიპერმარკეტში, მაგალითად, კარფურში, სადაც იგივე იყიდა ტრიკოტაჟი იყიდება, მანქანიზმოვლის საშუალებები იყიდება, 1000 რაღაც იქ ანუ არ უნდა იყოს რაღაც ესეთი. არა, რა თქმა უნდა, ყველაფერი გაასაჩვე ხა, რო ჩამოვყოთ, რამდენი საჩივარი დაიწერა, ხო გესმით? ხო, სამწუხაროდ დაიწერა ხა, სუფთა სახლშიც ფაქტიურად რაღაც ცოტა ისე მივიდნენ, ჯარიმა დაუწერეს, შემდეგ დაახურინეს, ანუ არ არის სწორი, იცით, შესაძლებელია ხა. ეგ პოლიტიკური რაღაცა ეთყობა ან პატრიოტ ალიანსის ეს არიან ხარდამჭერები ან კიდევ ვიღაცის. მე პირითი უნდა ავსნა, იდიოტობა იყო. შემოყვებით მაგ საუბარში არ არის რელევანტური, იმიტომ რომ მე პოლიტიკისგან ძალიან შორს ვარ, მე წარმოვადგენ ბიზნეს სექტორს და ნებისმიერი პოლიტიკოსი ეს იქნება ქართული ოცნება, პატრიოტთა ალიანსი, ნაცმოძრაობა თუ ევროპული საქართველო, ვალდებულია გვემსახუროს ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებით სულგმულობს ყველა. კი ბატონო, მაგრამ ნებისმიერი ესე ვთქვათ ეკონომიკური პრობლემა, ეს უკვე პოლიტიკური პრობლემაა. გულწრფელად გეუბნებით, ძალიან საინტერესო თუ გნებავთ ფაქტს მოგიყვებით, 1-24 წლის ბიჭი იყო, აი მაშინ რა ვქნა მე-18 საუკუნის, თუ არა ვცდები 91 წელს კონვენტი იყო, ნუ პარლამენტს ერქვა, მაშინ საფრანგეთის პარლამენტის კონვენტი და შიფშილობა იყო პარიზში, პური არ იყო. და ეს კაცი გააგზავნეს ჩრდილო-აღმოსავლეთში საფრანგეთისა, ესე ვთქვათ, თავადაზნაურობის ესე ვთქვათ, საიმეებში, რას ეძახიან, ამბარებში, ხორბალი ხო არ არისო და შეისწავლეო. შეისწავლა 3 თუ 4 დღეში ჩამოვიდა და დაადგინა კონვენტა რეზოლუცია მიიღო, რომ კონფისკაცია გაუკეთოთ თავადაზნაურობის ხორბასა და შიფშილისაგან გადარჩა
სპარიზი, ასე რომ დამერწმუნეთ ეკონომიკა და ეკონომიკური პრობლემები ყველაზე დიდი პოლიტიკაა და აგერ თუნდაც თუ ნავას დღევანდელი განცხადება მაგას მეტყველებს. მოდ ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდგომ ვისაუბროთ. დაგველოდეთ ხალხო, დამერწმუნეთ ძალიან საინტერესო და ადინამიურ თემაზე ვსაუბრობთ. ვიშიფშილებთ თუ არ ვიშიფშილებთ. მე სხვა შორის ეხავე დაგიანოსებთ. ყავა გამქრალა, ბევრგან არ ყოფილა შაბათ-კვირას. აი რატო არ არის და სხვა შორის მე არც ვიცოდი 100 მილიონი ლარის ყავა იყიდება ამ საბჭოთა საქართველოს. ძალიან ბევრს ხმარობ თურმე და ეს ორი დღეა თითქმის არსად არ არის. რა ყოველ შემთხვევაში დღეს ბევრგან ვიარე და არ იყო ყავათან გაორმაგდა თურმე ფასი. ამაზეც ვისაუბრებთ. დაგველოდეთ. გაწუხებთ